ჩვენ ერთმანეთი გავიცანით ძალიან დიდი ხნის წინ, არ ვიტყვი რამდენი წლის წინ, მაგრამ თია იყო მაშინ 19 წლის და ესე იგი როგორ მახსოვს, ესე იგი შავ კაბაში ყავი, წითელი ვარდი ქონდა და ქუჩაში რომ მიდიოდა თეა, მართლა მანქანები ჩერდებოდა და ხალხი ჩერდებოდა უკან უყურებდნენ, კარმენს გეძახდნენ, ისეთი ეშხიანი, ისეთი ლამაზი და ეს მარტო ეს ხო არ არის, ეს ძალიან ფემინური ენერგიით მიდიოდი გამართული წელში რაღაც საოცრება ყოველთვის და დღესაც ასეთივე ლამაზი ხარ ამდენი წლის შემდეგ და რა საინტერესოა ესე ცხოვრება რა. რომ აი დღეს ესე შეგვიძლია ძალიან ბევრ რაღაც თემაზე ვილაპარაკოთ და ძალიან ბევრი კითხვა დავსვათ და პირველ რიგში ესეთი კითხვა მინდა საკვების ირგვლივ არ იქნება და სილამაზე ზოგადად რა არის, ჯილდო არის, წყევლა არის, აი მაინც ქალს, რომელსაც მთელი ცხოვრება მოგდევს ეს შლეიფი, ხო? როგორია ამ შლეიფთან ერთად ცხოვრება? გულწრფელად გითხრათ, მე ჩემ თავს ლამაზად არც არასოდეს ვთვლიდი და არც ახლა ვთვლი, იმიტომ რომ მე ვიცი რა არის სილამაზე და ისეთ ხალხთან ერთად გავიზარდე და ვტრიალებდი, რომ წარმოდგენა არ გაქვთ როგორი ლამაზები იყვნენ და არიან და ამიტომ მე მათ ფონზე ვიყავი ჩვეულებრივი გოგო. გადაცემის სპონსორია ფინო. ფინო, როცა სახლში სიმყუდროვეა.